მაგრამ წეხან მე ბენზინი რომ გადავისხმე. იმიტომ გადავისხმე ჩემერმა ამდენი ხანი ამხელა მუდარისა და შრომის შედეგი. ჩემი ერთი წება სიამოვნე როგორ იკლავენ ადამიანებს. მე სიამოვნე და მიდი და ჩემი ერთი წება. მე როგორც იპოთეკარი დაზარალებული ჩვენ ვითხოვდით და ვითხოვთ დღესეც მძელვადიან კრედიტებს და გამოსახლებების შეჩერებას. სახლი დაკარგეთ თუ როგორ? დამეკარგია, მაგრამ ყოველდღე ველოდები. ჩვენ მოვითხოვთ საფინანსო ფონდის შექმნას, ჩვენ მოვითხოვთ სტატუსის მინიჭებას როგორც სამყაროს, ჩვენ მოვითხოვთ შეჩერდეს ყოველგვარი გამოსახლება ამ ობიექტებიდან და სხვა ალტერნატიული ფართებიდან, ჩვენ მოვითხოვთ დღესდღეობით ბატონ გიგი უგლავოს არამის წარმომადგენელთან შეხვედრას და იმ კონსენსუსს ამდე მისვლას, რაც არის სახელმწიფოსა და მოსახლეობას შორის სავალდებულო თემა. ის თაიგული სასაფლაოდან ჩემი აღებული მიავიღე, იმიტომ რომ მე იმასაც არ ხვდი საჭირო, რომ მე ის მომე დანე ჯანსაღი და ახალი თაიგული მივიდ სასაფლაოს ნაგავსახლიდან და გამოვიღე და მოუტანე სამწიმრის სახით ბატონ გიგი უგულავს, იმიტომ ჩვენთვის მერია დასამარებელია. ჩვენი მოთხოვნა აუცილებლად დღეს მოგესწენება თუ არ ბატონმა გადაისხა საწვავი და აპირებდა თავის მოკვლას, ამის წესი აღარ გავაკეთებს. ჩვენ უკვე გადავისხოთ და ცეცხლმოკიდებულები დავსხდებით აქ, ოღონდ საელჩოებთან ერთად.